Rahteba Kievši situația mtelit dghis ganmalobashi Ukrainis dedakhalakshi dadzabuli iqo Grushevskis kuchaze demonstrantebsa da Berkut shoris ramdenjerme situatsia ukiduresa daizaba. Dashavebulta shoris 40-amde jurnalistia revolutsiuri talqa regionebsats moeto. Виталий, просьба, не подавайте руку зеку за убитых людей, не подавай, не вы, не Яценюк, не за это. Vitali, Hesnu ჩამოართმევ criminalele psa da ჩვენს მკვლელებს. Ასე მიმართა მომიტინგეების ნაწილმა მოლაპარაკებაზე მიმავალ Vitali Klitschkos. Ოპოზიციის ლიდერმა ბერკუტისგან თავდასხმებისგან თავშეკავების პირობა მიიღო. Დემონსტრატები კი აცხადებენ, რომ მოლაპარაკებების დასრულებამდე სიმშვიდე შეინარჩუნებენ. ჩვენ რამდენიმე მოთხოვნა გვაქვს: მინისტრთა კაბინეტის გადადგომა და ვადამდელი არჩევნები. ოღონდ მანამდე სიმშვიდე უნდა შევინარჩუნოთ. Vitali Klitschkos mier Berkutan shetakhmebis miqtsevamde demonstratebsa da samartaldamtsvelebs shoris shetakeba ramdenjerme moxta. Dapirispirebul mkhareebs shoris ki vitarebis gansamukhtat sasuliero pirebi chadgnen. Ucrainii sasulieru pirebim telidris ganmalobashi, shetakebebis shedegad gardatsulta sulebistvis lotsulobdnen. Oficialuri informatsiis shetakebebis shedegad 5 adamiania gardatsulili. Uke dadasturda rom qvela madgans tsetsxsasroli ch'iriloba Gulmkerdis areshi aks miqenebuli. Maidanze mokluli ert-erti adamiani Mikhail Zhizhinevskia, romelis sotsialuri kselebit gavtselebuli informatsiis tanakhmat Ukrainis patriotuli organizatsia Unaunsos tsevria. Da, is 1992-93 წლებში აფხაზეთში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის იბრძოდა. Ძალიან კარგი, რომ ეგ ადამიანები დაიხოცნენ. Უფრო რადიკალურებიც უნდა ვიყოთ. Უკრაინული მედია საშუალებების ინფორმაციით ბერკუტს ოჯახის წევრები შურიზიების შიშით ქალაქიდან გაჰყავს. Media საშუალებებში მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია დაქირავებული პირებისა და რუსული სპეცსამსახურების თანამშრომლებზე, რომლებიც ბერკუტის მხარეს იბრძოდნენ. Მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ უკრაინაში საგანგებო სიტუაციის შემოღებისთვის ემზადებიან. Socialul Xelepsi, Kievskin Mimoli, Zime Tehnikis Kolonis, Video Kadrebi Gavcelda. Cum s-a măguianebit Ucrainis prezidentma Eurocomisiis Tavzdomares, Jose Manuel Barozo, sa telefonul sa obrisas, pirobami sarom kwekana și sagangebom dgomareobas arșemo ihebs. Შეტაკებების შედეგად დაშავებულთა რაოდენობა 200 საჭარბებს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაშავებულ დემონსტრანტთა ნაწილი კიევში მილიციის განყოფილებებში ყავთ გადამალული. ოფიციალური ინფორმაციით გრუშევსკის ქუჩაზე დაპირისპირების შედეგად 40-ზე მეტი ჟურნალისტი დაშავდა. Მათ შორის ერთ-ერთი ბოლო, რომელსაც ბერკუტი სასტიკად გაუსწორდა, ლენტარუს კორესპონდენტი ანდრეი კისილოვია. Დედაქალაქის პარალელურად საპროტესტო ტალღა მოიცვა უკრაინის რამდენიმე ქალაქიც. ლოვში დემონსტრატებმა ადმინისტრაციის შენობა დაიკავეს, გუბერნატორი გადააყენეს და სახალხო მმართველობა გამოაცხადეს. ბერკუტის მიერ დემონსტრატების დარბევის გამო პროტესტი გამოთქვა რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციამ და ქვეყანამ. ბულგარეთის პრეზიდენტმა პროტესტის ნიშნად იანუკოვიჩთან შეხვედრა გააუქმა. Გავრცელდა ინფორმაცია ევროკომისრის განცხადებაზე, რომ ევროკავშირი უკრაინელი ოლიგარქების საბანკო ანგარიშების შესამოწმებლად მზად არის. Europarlamentis თავმჯდომარე Martin Schulz-მა კი იანუკოვიჩს პარლამენტის დათხოვნისკენ და ვადამდელი არჩევნებისკენ მოუწოდა. Პრემიერ-მინისტრის გადადგომა, შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი, მთავრობის გადადგომა და ვადამდელი არჩევნები. ეს ის მოთხოვნებია, რომლის დასაკმაყოფილებლადაც ოპოზიციამ იანუკოვიჩს 24 საათი მისცა.